თქვენი ეკრანის განათებას დაუწიეთ, რადგან მისი გამოჩენის შემდეგ ისინი განსაკუთრებით აკაშკაშდებიან. ხმას კი შეგიძლიათ აუწიოთ, რადგან მისი ნარნარა ხმის ტემბრი ნებისმიერ სიხშირეზე სასიამოვნოდ და ულამაზეს აჯღერს. ულამაზის და უნიჭერესი მაკა ზამბახიძე შემოგვიერთდა სიახლეებით და ამბებით. ბრავო. შენ ბრავო. მაკა. Ну, ლამაზი რო ხარ, ყოველთვის ამას ხედავს შენი მაყურებელი და ასევე შენი სხვა მაყურებელიც. ყოველდილით და ახალებს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. ნიჭერი რო ხარ, ესეც ძალიან კარგად ვიცით და ეხლა გვითხარი შენი ამბების შესახებ, სიახლეების შესახებ. ო, საიდან დავიწყო? საიდანაც კიდე. კიდე იმით დავიწყოთ, რომ დუეტი ჯორჯია, აი რაღაცნაირად. ხო, ახალი ახალის ერთი წელია. კი, ერთი წელია, მაგრამ რაღაცა მაინც 7 წლის პაუზის მერე, ხო. 7 წლიანი პაუზა იყო. კი, 7 წლიანი პაუზა იყო, ხო, რაღაცნაირად. და მაყურებელს ძალიან ენატრებოდით და მათ შორის მეც. ამას უგძნობდი. მე და ძალიან რაღაცნაირად ახლა მე სუმწყდებოდა გული რო დუეტ სამხელა პაუზა ქონა, მაგრამ ნუ რატი არისო ჩვენს ქვეყანაში დიდ საქმეებში იყო ჩართული, დიდ ამერიკებში, ამბავში, გაგებებში, რა ვიცი, მე თავის სიმღერებს შეასხა, ესე ვთქვათ, ხორცი, ალბომი ჩაწერა, კლიპები, ვიდეო კლიპები გადაიღო და ნუ მოკლედ. მე და დაგვიბრუნდა. მაგრამ მაინც დაგვიბრუნდა. ვერ გაძლო დაგვიბრუნდა და ყველასთვის. ნუ დაგვიბრუნდა, ჩვენს ესე იგი დავბრუნდით, ჩვენი მაყურებლის და მსმენელის გულები გავახარეთ, მე ამას თამამად და ხმამაღლა შემიძლია თქვა და აუგო. კი, შეგიძლია ნამდვილად. ყოველფეხის ნაბიჯზე ვგრძნობ. მოკლედ დავიწყეთ ჩვენ ესეთი შემობიჯება ახალი სიტყვით და გადავწყვიტეთ რატის სიმღერები ჩაგვეწერა. ეს იყო პირველი მუსიკა იმედია, რომელიც აი მართლა ჩვენი კოლეგების, მუსიკოსების, კომპოზიტორების აი ერთიანი აღიარება მოიპოვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც სახალხო ჰიტი რომ არ გახდეს, შენი კოლეგა, კომპოზიტორი რო საჯაროდ სოციალურ ქსელში გიწერს კომენტარს და ვაიმე რატი, რა მაგარია, რა ლამაზი სიმღერა. აი ეს უკვე გამარჯვებაა და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ იმ ადამიანს, ვინც ეს სიმღერა მოიწონა, შეიყვარა. მე ეს წელი ნაყოფიერი იყო. ძალიან ნაყოფიერი იყო. 2023. კი და სხვათა შორის ესე იგი ასტროლოგიურად თევზები თუ რამეს დაისახავდნენ ამ წელს და დაისახავენ ჯერ კიდე არ დასრულებულა ხო ეს წელი? აი 99%-ს აღწევენ და არ ვიცი, ჩემ დაუნებურად ისეთი ძალა და ახლა ენერგია არ მაკლდა ჩემ საქმეში და ყოველთვის მიყვარს ჩემი საქმე და ვცდილობ რომ ვაკეთო, მაგრამ რაღაცა ისე ეტაპობრივად ყველაფერი ისე დამეგეგმა და განვახორციელე, რომ თვითონ აი რატიც ძალიან მეც. ძალიან მაგარია. მაკა, ახალი წელი ყველა შემოქმედი ადამიანისთვის ძალიან დატვირთულია, თქვერაშვილი. მაკა, ძალიან მოკლეთ და კონკრეტული სკალური ნომერი უნდა შეგთავაზოთ. ახალ წელს დიდი ესე პომპეზური კონცერტი აქვს დუეტ ჯორჯიას რესტორან თავადურში. კი და ესეთი ხმამაღლა შემიძლია თქვა, ესეთი კარგი სიურპრიზები, გათამაშებები, საგზური პრაღაში და რა ვიცი, ნუ მოკლეთ რა. ასე რომ გელოდები. ხამე გელოდები. რესტორან თავადურში კი ჩვენთან. მე მგონი მოგიჯდებით. მაკა ზამბახიძე, არ ვიცი, მართლა მისი ხმის ტემბრი არის შეუდარებელი და ეს ამ ორი ადამიანის ერთობლივი ტანდემი, ეს არის მართლა წარმოუდგენელი. ჩვენ არაერთხელ გვაამაყეს მათ, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ საქართველოს საზღვრებს გარეთაც და ახლა კიდევ ერთხელ ვიამაყებთ ამ მშვენიერებით. მაკა ზამბახიძე სპეციალურად დილამშვიდობისა საქართველოსთვის. მე ახლა მინდა გიყვარდე, შორია ხვალი სიმედი, გულსმედი არა უნდა, სითბო ეყოფა მცირედი, სითბო ეყოფა მცირედი. მე ახლა მინდა გიყვარდე, გაგანდოგულის ნადა, შემიყვარდება სანამ სხვა შევუყვარდები.
სიმღერით მოვდივარ ხვალი ქნებ და მაიდანას ხვალი ქნებ მომკლას ლოდინმა ხვალი ქნებ მომკლას ლოდინმა მე ახლა მინდა გიყვარდე გადამდო გულის ნადები სანამ სხვა შემიყვარდე არის არ ვიცი მართლა მე დამუნჯებული ვარ ძალიან ნასიამოვნები ვარ დღევანდელი ეთერით და მაკა მე ყველაფერი დააგვირგვინა მაკა უღრმესი მადლობა ბრავო ახლა გემშვიდობებით და ბედნიერი უქმეები თქვენ ნახვამდის